უსაფრთხოება ჩვენთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ღირებულებაა და სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ დაგვეწყო სტრატეგიული პარტნიორობა საქართველოს სახანძრო პრევენციის ასოციაციასთან. ჩვენი ერთობლივი ინიციატივის მიზანია ცოდნის გაზიარებით ხელი შეუწყოთ საქართველოში სახანძრო პრევენციის თანამედროვე სტანდარტების დანერგვას და ამავდროულად უფრო უსაფრთხო გარემოს შექმნას. დღეს შედგა მემორანდუმი საქართველოს სახანძრო პრევენციის ასოციაციის და საკაბელის თანამშრომლებს შორის. მიზნად იყო დასახული ის, რომ ჩატარებული იყო სახანძრო სწავლება თემით საკაბელის პროდუქციის მნიშვნელობა ხანძრის პრევენციის, ხანძრის არ გაჩენის საკითხებში და ვიტყოდი, რომ ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა შედგა. იყო დასმული ბევრი კითხვები კომპეტენციის ფარგლებში და ჩვენ მიერ იყო გაცემული კომპეტენტური პასუხები.